საარჩევნო ელექტორატთან ურთიერთობის საშუალება, რასაც ოპოზიცია მოკლებულია. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, იურისტი მალხაზ ნაკაშიძე აცხადებს, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს პარლამენტმა საგანგებო რეჟიმში უნდა გააგრძელოს მუშაობა. კონსტიტუცია ამბობს, რომ საქართველოს პარლამენტი საგანგებო მდგომარეობის დროს იკრიბება საგანგებო სესიაზე, ანუ ამჟამად პარლამენტი უნდა აგრძელებდეს მუშაობას, ისევე როგორც სხვა დაწესებულებები. Ogon sagangebo mdgomareobashi, amiton aranaeri sheperxeba arave pirikit valdebulia parlamenti ro sheikribos, vinaidan parlamentis mtavari erteti funktsia ari aseve is ro kontrols akhortsielobes aghmasrulebeli khelisqvebis sakmeanobaze da am funktsiis shesasrobat parlamenti unda sheikribos. matchoris sakomiteto mushaoba unda mimdinareobdes. Aqaris televiziis gadatsema tavisupol